აჰა, ვისურად გამოიყენება მაშინ, როდესაც ვიღაცა რაღაცას გიხსნით, რაღაცას გესაუბრებათ და თქვენეობრებით, აჰა, ხო, გასაგებია, გავიგე. ეს არის ინგლისურად აჰა. აჰ, ნიშნავს გაბრაზებას. ანუ როდესაც ისეთი რამე მოხდება, როდესაც თქვენ გაბრაზებით, ან ისეთი რაღაც ხდება, რომელიც თქვენ ნერვებს გიშლით, უნდა თქვათ აჰ. რა თქმა უნდა, ამის გარდა არის კიდევ ასეთი სიტყვა ინგლისურად damn, რაც ცოტა არ იყოს და არის არც თუ ისე ზრდილობიანი ფორმა. ისინი ამ სიტყვას იყენებენ იგივე კონტექსტში, როგორც ჩვენ ვიყენებთ ჯანდავას. ამიტომაც თუ ხართ ისეთ საზოგადოებაში, სადაც არ შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ damn, მაშინ შეგიძლიათ გამოიყენოთ ah, მაგალითად ah, my car broke down. ah, ჯანდავა ჩემი მანქანა გაფუჭდა. ah,